Საგრებულომ თბილისის ბიუჯეტი მეორედაც ჩააგდო. Ბიუჯეტზე მსჯელობა მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. Ბიუჯეტის პროექტი საგრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისიამ უარყოფითად შეაფასა. Საგრებულოს თავმჯდომარის განცხადებით, მერიამ ბიუჯეტი ფინანსური აქტივების ხარჯზე გაზარდა და თუ მთავრობამ 100 მილიონი ლარის ქონება ვერ გაყიდა, ბიუჯეტი არ შესრულდება. Ირაკლი შიხიაშვილის თქმით, ნაციონალური მოძრაობა მომავალ არჩევნებში ვერ გამოიმარჯვებს და ახალი მთავრობისთვის საბოტაჟის მოწყობას ცდილობს. Საგრებულოს თავმჯდომარე და უმცირესობის წევრებს შორის მომხდარი შელაპარაკების შემდეგ უმცირესობის წევრმა სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა. ეხლა გათვალისწინებულად არაფინანსური აქტივების კლების ხარჯზე ბიუჯეტის და 100 მილიონი. Რომ ვერ გაყიდოთ ეს ქონება, რომელსაც ასე ვთქვი არაფინანსური აქტივების ზრდა, ნიშნავს უნდა გაიყიდოს რაიმე ქონება მერიის და ამის მერე მოხდება ბიუჯეტი და იმ კონკრეტული პროგრამების შესრულება და დაფინანსება, რომელიც ასახულია ბიუჯეტში. Ან უნდა გამიგოთ იაფა და დაანიალოთ თბილისელების ქონება, ერთი, მეორე, ან უნდა ვერ გამიგოთ და ის ხელისუფლება, რომელიც მოვალთ, და თქვენ ამბობთ ვერ მოხვალთ ხელისუფლებაში, ეს ორჯერ ოდგე ბავშვმა ძიძის თბილისში. Da, ima în care se plăbește, mere și eu, trebuie, tipcos da, biuget, imerșe, sunda, da, că care se plăbește, unii ato vas, s-a crezut că Tbilisi-s meriam Sagrebulos alternativis sakhit byudzhetis proektshi qvela mukhlis 10% chemtsireba shestavaza. Sagrebulos tavzhdomaren byuros khdomaze es shetavazebats uarqo. Ჩვენ ალტერნატივის სახით თავაზობთ თბილისის საკრებულოს იმისთვის, რომ კითხვები არ გაჩნდეს ბიუჯეტის შემოსავლით ნაწილზე, შევამციროთ ყველა ხარჯი პროპორციულად, ყველა პროგრამა პროპორციულად 10%-ით, გარდა აუცილებელი დაცული მოხლებისა, და ესე დავიყვანოთ ბიუჯეტის შემოსავლით ნაწილი ისევ ძველ არსებულ ნიშნულამდე. Იმის გამო იმედია, ამის შემდეგ საკრებულოს უმრავლესობას აღარ გაუჩნდება კითხვები ბიუჯეტის შემოსავლის შესრულებასთან დაკავშირებით და ასეთ პროექტს მაინც დაუჭერს ხარს. Umravlesoba mteli dghis ganmavlobashi dedakalakis mtavrobis gadadgomas moitkhovda. Meris movaleobis shemsrulebeli ki atskhadebda rom tu sagrebulo byudzhets daamtkitsebda da Irakli Shikhiashvili tavzhdomaris posts datovebda mtavrobats gadadgeboda. Მიგვაჩნია, რომ აღნიშნული საბოტაჟური და ავანტიურისტული ბიუჯეტის მომწონებელი თბილისის მთავრობა არ იმსახურებს დედაქალაქის წარმომადგენლობითი ორგანოს და თბილისელების ნდობას და ეს ფაქტი კიდევ უფრო ლეგიტიმურს ხდის ჩვენს მოთხოვნას მთავრობის გადადგომასთან დაკავშირებით. თბილისის მთავრობის წევრები მზად არიან ბიუჯეტის დამტკიცების შემთხვევაში გადადგნენ დატოვონ თანამდებობები, მაგრამ ამავე დროს პარალელურად თანამდებობები უნდა დატოვონ ქართული ოცნების იმ თანამდებობის პირებმა, პირველ რიგში ირაკლი შიხიაშვილმა საკრებულოს თავმჯდომარემ და ასევე ნაციონალური მოძრაობიდან გასულმა საკრებულოს წევრებმა. Ბიუჯეტის პროექტი საკრებულოში გასული წლის 29 დეკემბერს ჩავარდა. Თუ ბიუჯეტი 11 მარტამდე არ დამტკიცდება, საკრებულოს და მთავრობას უფლება მოსილება შეუჩერდება. Მათ შემცვლელებს კი ცენტრალური ხელისუფლება დანიშნავს. Ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ნაციონალური მოძრაობა კარგი ოპოზიციური ძალა არ არის და ის პარლამენტში შემთხვევით აღმოჩნდა. Ამის შესახებ პრემიერმა ტელეკომპანია იმედის ეთერში გადაცემა პოლიტიკის დროშის სტუმრობისას განაცხადა. Ირაკლი ღარიბაშვილმა ის კრიტერიუმებიც დაასახელა, რომლითაც მისი აზრით ჯანსაღმა ოპოზიციამ უნდა იხემძღვანელოს. ოპოზიცია პირველ რიგში უნდა იყოს ნორმალური, კონსტრუქციული, ჯანსაღი კრიტიკის ასე ვთქვათ, მატარებელი და ზოგადად ობიექტურად უნდა აკრიტიკოს მთავრობა, აკონტროლოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, ან მთავრობის მიერ წარმოებული პოლიტიკა. განსხვავებით ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ, ჩვენი ოპონენტებისგან, მეგობრებს ნაციონალურ მოძრაობას, რომლებიც შემთხვევით აღმოჩნდნენ პარლამენტში და გასაგებია როგორ აღმოჩნდნენ, ჩვეულებრივ ეწევიან როგორ ვთქვათ, საბოტარს 24 საათიან რეჟიმში, საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის წინაშე. Კიდევ ერთხელ გადასტურებინ, მათ უბრალოდ საკუთარ ქვეყნის მიმართ არავითარი ინტერესი არ აქვთ, არავითარი სიყვარული არ აქვთ. Და ყოველდღიურ რეჟიმში ისინი გადასტურებენ, რომ ისინი აგრძელებენ იმ პოლიტიკას, რასაც აწარმოებდნენ ბოლო 100 წლის განმავლობაში. Ანუ რას? Ისინი ყოველთვის აყენებენ საკუთარ ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა. ძალიან მომეწონა ბატონო ივანიშვილის
მეგაკეთებული შედარება, როცა ისინი შეადარა შავა ნათელაშვილს. Მე ამ ადამიანებს უბრალოდ აღარ შეიძლება რომ სერიოზულად შეხედო. ესენი აღარ არიან უკვე ნორმალური ადამიანის, ნორმალ ადამიანებს ესენი აღარ გვანან. Პრემიერ-მინისტრის შეფასებას ეთანხმება საპარლამენტო უმრავლესობა. დეპუტატი გიორგი ვოლსკი მიიჩნევს, რომ საპარლამენტო ოპოზიცია მთავრობას ქვეყნის ნორმალური განვითარებისთვის მუშაობაში უშლის ხელს და ამ ფორმით ცდილობს ხელისუფლებაში დაბრუნებას. კოლეგის აზრს იზიარებს საპარლამენტო უმრავლესობის კიდევ ერთი წევრი დავით საგანელიძეც. მისი თქმით, ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტში ყოფნის მორალური უფლება არ აქვს. Arsebuli opoziția parlamentului გამოხატავს ნაციონალური მოძრაობის დიანად პოლიტიკურ სტრატეგიას. Ეს სტრატეგია მიმართულია ორი მთავარი ნიშნით. Ერთი არის რომ ამ ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში ჩვენი რაღაც წარმატება არსებული მთავრობის მოახდინოს ამისი დისკრედიტაცია, ხელი შეუშალოს, დეზინფორმაცია გაავრცელოს. Arăsori informații amistes, da, meorem creu, hele șeușalus, ruseta, nurtierto, bebis, ragați doneze, mă goare pas. Naționalul Bondreoba, Aris, is, in politicul partii, snarceni, românați cu ecana și șecle, ocolei, subedureba, da, ma ce mi cu ecana, ce mi cu ecana, in probleme, mă ne mi ucana, sada, ce mi ducă. Aset politicul zalas, arunda, condes, moralul upleba, natat sebe, ghitul bat, drez, de iureț, da, de factoț, Actul pleva, iți o debodem cu ea și opoziția urgentă, timidor, parlamentul este în zarbu, adgenen, un silesubas. Naționalul Mozraoba și Ațha de Benrom, tavari opoziției urgentă, ignorire bit, heli supleva, mnișnolovani, sagit, hebidan, mosahleobis, urat, hebis, gadata, nas, stilops. Radkma unde și s-a zlomat matsurul condițiu, Naționalul Mozraoba i-a zganat gurebuli, dar rugurți, patron mai ioni și un vas, prțana, procuratura sta în rigă, bișeț, că debam, holdam, hold mașin, tu că Naționalul Mozraoba șeț, cu ați criticat, și ei leba esi, osmati, mosazreva, magram, mimacini, ar esari, ar civilize buli mit goma, ar certi heli suplebi sa tuis, ar peric argier moutania, ignori robas, tavari politicuri, opozițiuri, zalis. S-a să ți-l vor odisa, cu ecme spremieri, ați hadeps rob, ვიღაცას არა აქვს უფლება დაუსვას კითხვა და ეს მეტყოლებს სწორედ იმაზე რომ ოპოზიცია და ჩვენ ვასრულებთ ჩვენ ფუნქციას, კითხვები არის საკვაოდ მწვავე, კითხვები არის იმგვარი რომ ეს მათ უხერხულობას უჩენს ასე ვთქვათ ამომრჩეველთან და საზოგადოებასთან ურთიერთობაში, ამიტომ მათ სურთ რომ გადაფარონ ეს კითხვები იმითი თუ ვის აქვს უფლება და ვის არ აქვს. Საქართველოში ოპოზიციის როლი შეაფასა დღეს საქართველოში ევროკავშირის ელჩმა ფილიპ დიმიტროვმა. მისი თქმით, საქართველოს ხელისუფლებას ძლიერი ოპოზიცია ყავს. ფილიპ დიმიტროვი პრემიერ ღარიბაშვილის შეფასებას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ დემოკრატიულ ქვეყნებში ხელისუფლებისა და ოპოზიციის ურთიერთ კრიტიკა მისაღებია. Ხშირად მთავრობა იმედგაცრუებულია ოპოზიციის მხრიდან კრიტიკის გამო და ოპოზიციაც თავის მხრივ შეურაცხყოფილია იმ ფაქტით, რომ ხელისუფლება მათ შენიშნებს სათანადო ყურადღებას არ უთმობს. ზოგადად ძლიერ ოპოზიციას მთავრობისგან განსხვავებული ხედვები უნდა ჰქონდეს. აქტიური ოპოზიცია მუდამ ხიზლადაა და ყურადღებით ადევნებს თვალს მთავრობის საქმიანობას. Ამგვარად ყალიბდება შეკავებისა და გაწონასწორების სისტემა. Ჩვეულებრივ ოპოზიცია თავს ესხმის მთავრობას, რაც ნორმალური პროცედურაა ყველა ევროპულ და დასავლურ ქვეყანაში. Ის ინარჩუნებს თავის პოზიციასა და პრინციპებს. Სწორედ ეს არის ჩემი აზრით ძლიერი ოპოზიცია. Ფიქრობ, ახლა საქართველოს ძალიან ძლიერი და აქტიური ოპოზიცია ყავს. Თქვენ გაქვთ პარლამენტი, სადაც რეალური დებატები მიმდინარეობს. Საპარლამენტო უმცირესობა და უმრავლესობა თავის აზრს მკაფიოდ აფიქსირებს. Გამორჩეული ფიგურები არიან ორივე მხარეს. Ყველაფერი ეს კი ქვეყნისთვის ძალიან კარგია. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში 2003 წელს ვარდების რევოლუციის შემდეგ მოვიდა და მართველი პოზიცია შემდეგი მოწვევის პარლამენტში შეინარჩუნა. თუმცა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ის მთავარ კონკურენტ ძალასთან, კოალიცია ქართულ ოცნებასთან დამარცხდა და ხმათა 40.34% მიიღო. საგანმანათლებლო ორგანოში 150-დან ოპოზიციას 65 მანდატი აქვს. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, დე-ფაქტო ლიდერების სოჩი ოფიციალური სტატუსით არ ყოფილან მიწვეული. Ამიტომ საქართველოს მთავრობა ამ საკითხზე რეაგირებას არ გეგმავს. მაია ფანჯიკიძე საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ გავრცელებულ ფოტოს გამოეხმაურა, სადაც ჩანს ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერები, რომლებიც სოჩის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიას სამთავრობო ლოჟიდან ადევნებენ თვალყურს.
ჯერჯერობით ფორმატზე, შეხვედრის ადგილზე, მის მოსამზადებელ სამუშაოებზე და ასე შემდეგ ლაპარაკი არის ნაადრევი. Თუ კი ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება დიპლომატიური არხებით, რომელშიც ამ შემთხვევაში გულისხმობ აბაშიძე კარასინის ფორმატს, მაშინ უკვე შესაძლებელია დაიწყოს მუშაობა ამ მიმართულებით. Სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერების სოჩი ოფიციალურ მიწვევას გამორიცხავს რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენელი. ზურაბ აბაშიძის თქმით, ისინი ოფიციალურ სიაში არ ფიგურირებენ. Რა შეეხება დე-ფაქტო ლიდერების იქ ყოფნას, ისინი ოფიციალურად მოწვეულნი არ არიან. ამის შესახებ ჩვენ არაერთხელ დაგვისტარა ოლიმპიურმა კომიტეტმა. Ușin își zguitește roi, încă pide vertical năxul site, tu s-a dat mese niarian, mașin gîde găvac zelot este sau bari magram, oficialurat motzau liarian, rute scheli suplebat, îi givez găune baro, araneri oficialuri motzau var copila, romesari scherzo motzau, nu vin moițuia es, ubaglesc ma scheli supleba, adilobrima, guvernator ma tu merma, arma camise să fie pasoche. Olimpiadis gaxnamde ramdenime dghit adre gavtselda informatsia rom Vladimir Putinma egret tsodebuli samkhret osetis de facto prezidenti Leonid Tibilovi Sochi miizvia. Sakartvelos mtavrobisa da saparlamento umravlesobis tsevrebma mashin ganatskhades rom diplomatiuri korpusi reagirebas am informatsiis dadasturebis shemdeg moaxtenda. Saparlamento umtsiresoba ki Sochis olimpiadistvis boikotis gamotskhadebas soret rusetis mzgavsi kmedebebis gamoitkhovda. Sazogadoebrivi mauzqeblis mier gushin gavtselebul fotoebshi kargat chan Alexandr Ankvabi და Leonid Tibilovi, რომლებიც სამთავრობო ლოჟაში შეხედან სხვა ოფიციალურ სტუმრებთან ერთად. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი მზადარის პირისპირ შეხვდეს რუსეთის ხელმძღვანელობას. Ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა ტელეკომპანია იმედის ეთერში გადაცემა პოლიტიკის დროში ისაუბრა. ღარიბაშვილის თქმით, საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზების კუთხით გასულ წელს კონსტრუქციული ნაბიჯები გადადგა. პრემიერ-მინისტრი აღნიშნავს, რომ რუსეთის ხელმძღვანელობასთან შეხვედრის გამართვას სერიოზული მომზადება სჭირდება. Პუტინის რეპლიკას იმავე დღეს უპასუხა საქართველოს პრეზიდენტმა. გიორგი მარგველაშვილის თქმით, რუსეთის პრეზიდენტის წინადადებას კარგად გააანალიზებს. Მე როგორც საქართველოს მთავრობის მეთაურს, მე გიდასტურებთ, რომ მეს მზაობა მაქვს, რომ შედგეს ასე დიალოგი, პირდაპირ დიალოგი, გვაქვს ასეთი განწყობა გუნდში, რომ მოხდეს ასეთი პირდაპირ დიალოგი და საუბარი რუსეთის ხელმძღვანელობასთან. Ის თუ, ასე ვთქვათ, რა ფორმატის იქნება შეხვედრა, ან როდის მოხდება, ან რა დროს, ან სად, ასეთ დეტალებზე, ამ ეტაპზე მე თავს შევიკავებდი, უბრალოდ მინდა აღნიშნო, რომ ასეთი მზაობა ჩვენს გვაქვს. ჩვენ აუცილებლად უნდა დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთთან და რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს გადაუჭრელი პრობლემა, დიდი, ასე ვთქვათ, პრობლემური საკითხი. Და ბოლოს მინდა ვთქვა ის, რომ ასეთი შეხვედრა, ასეთ შეხვედრას ჭირდება ძალიან სერიოზული მომზადება. Ამ, ასე ვთქვათ, რეპლიკის ანალიზს ჩვენ მოახდენთ ძალიან სერიოზულად და ზედმიწევნით. გავივლით კონსულტაციებს და შესაბამისად ჩვენს პოზიციასაც ჩამოვაყალიბებთ. Თუ არის შესაძლებლობა, რომ რაიმე ასეთმა ტიპის შეხვედრამ მისცეს პოზიტიური იმპულსი ქართულ-რუსულ ურთიერთობებს, თუ არის სერიოზული მზადყოფნა ძალიან პრობლემური თემების განხილვის, ბუნებრივია, არის საფუძველი, რომ ჩვენ ამ თემებზე კოლეგებთან ვიმსჯელოთ, გავიაროთ კონსულტაციები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენს დასავლელ კოლეგებთან, და ვიფიქროთ ასეთი შეხვედრის თაობაზე. Საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ რუსეთისა და საქართველოს პირველი პირების შეხვედრა უახლოეს მომავალში არ შედგება. იუსტიციის მინისტრი კი თვლის, რომ შეხვედრაზე კონკრეტული პრობლემები უნდა იყოს განხილული. ჯერჯერობით ფორმატზე, შეხვედრის ადგილზე, მის მოსამზადებელ სამუშაოებზე და ასე შემდეგ ლაპარაკი არის ნაადრევი. Თუ კი ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება დიპლომატიური არხებით, რომელშიც ამ შემთხვევაში გულისხმობ აბაშიძე კარასინის ფორმატს, მაშინ უკვე შესაძლებელია დაიწყოს მუშაობა ამ მიმართულებით. საქართველოს მთავრობის მეთაურის მხრიდან არის მზაობა, რომ გამოეხმაუროს რუსულ ინიციატივას პირდაპირი დიალოგის შესახებ. ჩვენ გვაქვს უბრალოდ ის
ეროვნული უსაფრთხოების დიდი პრობლემა, რომელსაც ჩვენი ეროვნული სხეულის დანაწილება ოკუპირებული ტერიტორიები ჰქვია და ეს პრობლემები უნდა გადაიჭრას. რა თქმა უნდა, ერთი ხელის მოსმით ეს პრობლემები ვერ მოგვარდება, მაგრამ რა კი არსებობს მზაობა იმისა ორივე მხრიდან, რომ კონკრეტულ პრობლემებზე იყოს საუბარი, ეს რა თქმა უნდა არ არის ცუდი. მთავარია, რომ ეს შეხვედრა კარგად მომზადდეს, ეს ალბათ დღეს ან თხვალ ვერ მოხდება, და ქართული მხარე ზუსტად იყოს მზად იმისთვის, რომ ეს შეიძლება იყოს გრძელვადიანი პროცესი, მაგრამ მთავარია მიზანი იქნეს მიღწეული, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, გამთლიანდეთ. საქართველოს და რუსეთის პირველი პირების შესაძლო შეხვედრაზე კომენტარი გააკეთა რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრემიერ-მინისტრის სპეციალურმა წარმომადგენელმაც. ზურაბ აბაშიძის თქმით, თუკი შეხვედრა შედგება, სერიოზული მომზადება დაჭირდება, რათა კონკრეტული შედეგი მოყვეს. ხელისუფლებამ ადრეს განაცხადა, რომ პრინციპში თუ იქნებოდა, ასე ვთქვათ, ასეთი შესაძლებლობა, ის არ გამორიცხავდა, ასე ვთქვათ, რომ მომზადებული იყო ასეთი შეხვედრა და შემდგარიყო, მაგრამ ბუნებრივია, ხა იმ პრობლემების გათვალისწინებით, რაც ქვეყნებს ჩვენს ქვეყნებს შორის არსებობს, თუ კი ასეთი შეხვედრა შედგება, მას დაჭირდება ძალიან, ძალიან სერიოზული მომზადება იმისათვის, რათა კონკრეტული შედეგები ქონდეს უმთავრეს პრობლემებთან დაკავშირებით. ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრის წინაპირობას ვერ ხედავს უმრავლესობის წევრი გია ვოლსკი. უმცირესობაში კი აცხადებენ, რომ შეხვედრის შემთხვევაში ხელისუფლებამ უნდა დააყენოს მთავარი და პრინციპული საკითხი, კერძოდ რუსეთის მხრიდან საქართველოს ოკუპაცია. ეს ინიციატივა არ არის, მე ვფიქრობ, ეს არის სპონტანურად გამოხატული პოზიცია ჟურნალისტების შეკითხვაზე პასუხი, რომ იგი მზად არის, მაგრამ სპონტანურობასთან ერთად ამას არ ახლავს საკმაოდ ისეთი გააზრებული დიპლომატიური ნაფიქრი, როგორც ჩანს, რომ რბილი პოლიტიკით, რბილი შეფასებებით რაღაცა მოიპოვოს პოლიტიკური უპირატესობა. პუტინმა თქვა, გაკეთა რეპლიკა, რომ მას შესაძლოა ჰქონდეს სურვილი, რომ შეხვდეს საქართველოს პრეზიდენტს. ამის შემდეგ საქართველოს პრეზიდენტმა მარგველაშვილმა თქვა, რომ მას თვითონ არ შეუძლია გადაწყვეტა ასეთი საკითხის და უნდა მოითათვიროს კოლეგებთან. ამას მოჰყვა შემდგომ ის, რომ ენერგეტიკის მინისტრი ჩაერთო საუბარში და თქვა, რომ უნდა შეხვდნენ პუტინს როგორც მარგველაშვილი, ასევე მთავრობის ხელმძღვანელი, ორივე ერთად უნდა შეხვდეს, ხოლო გუშინდელმა აქტივობებმა ღარიბაშვილის დაგვანახა, რომ ის ცდილობს, რომ ის შეხვდეს სწორედ პუტინს, ხოლო პრეზიდენტი ნიველირებული იყოს ამ შემთხვევაში. ამიტომ ეს არის რაღაცა ისეთი ტიპის გაურკვევლობა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არავითარ შემთხვევაში ქართული ხელისუფლების, ზოგადად ჩვენი ხელისუფლების პოზიციებს ამ შეხვედრის წინ, თუ ეს შეხვედრა შედგება, ნამდვილად არ გააძლიერებს. ორი ქვეყნის ლიდერების შეხვედრის წინაპირობის არარსებობაზე საუბრობს საქართველოს სტრატეგიული კვლევების ცენტრის დირექტორი. ეკა ტყეშელაშვილის თქმით, პუტინის მიერ გაკეთებული კომენტარი სპონტანური განაცხადი იყო. ზოგადი შეხვედრის სახით პრეზიდენტებს შორის შეხვედრას აბსოლუტურად გაუმართლებლად მივიჩნევ. ამ შემთხვევაში თუ კი მომზადებული არ არის ვითარება საიმისოდ, რომ ქართულ მხარეს ჰქონდეს განცდა იმისა, რომ პრეზიდენტების დონეზე იქნება ეს, თუ პრემიერისა და პრეზიდენტის დონეზე შეხვედრის შემთხვევაში, მართლა შეიძლება ჰქონდეს პრინციპულო ცვლილებასთან საქმე რუსეთის მხრიდან საქართველოს ორი რეგიონის ოკუპაციასთან მიმართებაში. საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრის შესაძლებლობის შესახებ ვლადიმირ პუტინმა რამდენიმე დღის წინ სოჩში ქართველ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა. საქართველოს რუსეთის ფედერაციასთან დიპლომატიური ურთიერთობა 2008 წლის აგვისტოს შემდეგ აღარ აქვს. ოფიციალური მოსკოვის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარების შემდეგ საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთთან დიპლომატიური კავშირები გაწყვიტა. ნატოს სამხედრო კომიტეტის სხდომა 28+1 ფორმატში დასრულდა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოს უსაფრთხოებისა და თავდაცვის კუთხით გატარებული რეფორმები, ევროატლანტიკურ უსაფრთხოებაში საქართველოს წვლილი და ნატო საქართველოს სამომავლო თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. საქართველოს შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის უფროსმა დაადასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქართულმა მხარემ შესთავაზა ევროატლანტიკურ ალიანსს საქართველო გამოიყენოს სატრანზიტო დერეფნად ISAF-ის მისიის დასრულების შემდეგ სამხედრო
ნივთების გადასატანად. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ ქართულ არმიას, რომელიც 2015 წლიდან სწრაფი რეაგირების ძალებს შეუერთდება, გადამზადებაში ამერიკის შეერთებული შტატები დაეხმარება. Ჩვენ ვთავაზობთ ერთ-ერთ ყველაზე მოკლე, ყველაზე უსაფრთხო და ყველაზე ეკონომიურ გზას, აი რა ესე იგი ნატოს და კოალიციის ძალების გადაადგილებისა და გამოყვანისათვის და ეს გზა არის ჩვენ ზადავართ აი ამ გზის სრული უსაფრთხოებისთვის და აი ამ გზის მაქსიმალურად დატვირთვისთვის. ასე რომ გადაწყვეტილება უკვე მათ მხარეს არის. ამ ეტაპზე ჩვენ გავდივართ სერტიფიცირების პროცესს. სერტიფიცირების პროცესში ეგრეთ წოდებულ sponsor nation-at, ქართულად sponsor ქვეყნად იქნება ჩვენი ამერიკის შეერთებული შტატები, რაც დამეთანხმებით არის ლოგიკური, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში. ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითები წვრთნიან ჩვენს ქვედანაყოფებს, რომლებიც მონაწილეობენ ავღანეთში ISAF-ის ოპერაციაში, ამდენად ეს თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. ნატოს სამხედრო კომიტეტის სხდომამდე შეხვედრა გაიმართა თავდაცვის სამინისტროში. თავდაცვის მინისტრსა და შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბის უფროსთან შეხვედრისას განიხილეს ალიანსისა და საქართველოს სამომავლო ურთიერთობები. კნუდ ბარტელსმა დადებითად შეაფასა საქართველოს როლი ნატოს პროგრამებში და ვიზიტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. დღეს აქ ვართ იმისთვის, რომ განვიხილოთ საქართველოსა და ნატოს მომავალი თანამშრომლობა. მინდა აღნიშნო საქართველოს წვლილი ISAF-ის მისიაში და ასევე 2014 წლის შემდგომი თანამშრომლობა ნატოს სწრაფი რეაგირების ძალების მისიაში. მინდა ჩემი მწუხარება გამოვთქვა იმ სამხედროების ოჯახების მიმართ, რომლებიც ავღანეთში დაიღუპნენ. ეს სამხედრო ჩართულობა არის ევროატლანტიკურ სივრცეში საქართველოს მისწრაფების კიდევ ერთი დადასტურება. ბატონ მინისტრთან საუბრისას მე გამოვიტანე დასკვნა, რომ საქართველო აგრძელებს ინტეგრაციის გზას, შეიარაღებული ძალების რეფორმირებას. ალიანსი მხარს უჭერს საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზაზე, ასევე თავდაცვის რეფორმის კურსს, რათა შეიქმნას თანამედროვე სამხედრო ძალა. ჩვენთვის საქართველო ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია. საქართველოსა და ნატოს სამხედროებს შორის თანამშრომლობა არის პრაქტიკულად ისეთივე, როგორიც არის ნატოს წევრი ქვეყნის სამხედროებს შორის. არის ნდობა, უკვე გამოცდილება ერთობლივი ოპერაციების. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დღეს ძირითადად ვისაუბრეთ გენერალ ბარტელთან ერთად ჩვენი ურთიერთობის მომავალზე და ერთადერთი სიტყვა, რითიც შეიძლება ეს დახასიათდეს, არის სრული ინტეგრაცია და გაღრმავება ჩვენი სამხედრო თანამშრომლობის. განცხადებების შემდეგ კომიტეტის თავმჯდომარეს კითხეს, არის თუ არა საქართველოს ჯარი ალიანსის შეიარაღებული ძალების სტანდარტების შესაბამისი, რაზეც გენერალმა თქვა, რომ საქართველოს არმია ძალიან კარგად არის მომზადებული, განსაკუთრებით ის 11000 ადამიანი, რომელიც ISAF-ის მისიისთვის გადამზადდა. ჩვენ ვამცირებთ სამხედრო კონტინგენტს ავღანეთში წლის ბოლოსთვის და იქ დარჩება მხოლოდ არასაბრძოლო მისია შეზღუდული რაოდენობით. მნიშვნელოვანია, რომ ის გამოცდილება, რომელიც დავაგროვით, გაზიარებული იყოს. ნატოს სწრაფი რეაგირების ძალების მიზანი მოქნილობაა, რომელიც იქნება მთავარი ინსტრუმენტი საერთო გამოცდილებისა და ურთიერთქმედებების განვითარებისთვის, რომ შევძლოთ მოკლე დროში რეაგირების მოხდენა ერთობლივად, რადგან გვაქვს ურთიერთგაგება ოპერაციების პროცედურის საერთო დოქტრინა. ამიტომ მნიშვნელოვანია საქართველოს მონაწილეობა და მოხარული ვარ ამ გადაწყვეტილებით. ნატოს სამხედრო კომიტეტის წარმომადგენლების ორდღიანი ვიზიტი თბილისში დღეს დასრულდა. ალჟირში მომხდარ ავიაკატასტროფას ბოლო მონაცემებით 77 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. სამხედრო სატრანსპორტო თვითმფრინავი C-130 ალჟირის დედაქალაქიდან აღმოსავლეთით 500 კილომეტრში ჩამოვარდა. ბორტზე მყოფი ყველა მგზავრი ერთი სამხედროს გარდა დაიღუპა. გადარჩენილი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. დაღუპულებს შორის 50 სამოქალაქო პირი, მათ შორის 4 ქალია. კატასტროფის მიზეზი წინასწარი მონაცემებით ცუდი ამინდი და დაბალი ხილვადობა გახდა. ალჟირში სამდღიანი გლოვა გამოცხადდა. ბოსნია-ჰერცეგოვინაში საპროტესტო გამოსვლები გრძელდება. დღეს ამოიწურა ულტიმატუმის ვადა, რომელიც დემონსტრანტებმა მთავრობას წაუყენეს. ისინი ცენტრალური და ადგილობრივი მთავრობების გადადგომას მოითხოვენ. დედაქალაქ სარაევოს გარდა გამოსვლები სხვა ქალაქებშიც მიმდინარეობს. ხალხი სასოწარკვეთილია. 20 წლის განმავლობაში პოლიტიკოსებისგან ჩვენი მდგომარეობის გაუმჯობესებას ვერ მივაღწიეთ. ყველა ვითარდება ჩვენს გარდა. ეს თაღლითები, რაც შეიძლება მალე უნდა მოვიშოროთ. ბარგი ჩაალაგონ და ქვეყნიდან წავიდნენ. მათ უკვე დიდი ზიანი მოგვაყენეს.
გამოსვლები ბოსნია-ჰერცეგოვინაში 7 თებერვლიდან მიმდინარეობს. დემონსტრანტებმა ბოსნიის პრეზიდენტის რეზიდენცია დაწვეს. პოლიციასა და აქტივისტებს შორის რამდენიმე შეტაკებაც მოხდა. არიან დაშავებულები. გამოსვლების მთავარი მიზეზი უმუშევრობა, რომლის მაჩვენებელი ქვეყანაში 40%-ს აღწევს. დემონსტრანტებს მხარდაჭერა ბოსნიის უშიშროების მინისტრმა გამოუცხადა. ქვეყანას 20 წლის განმავლობაში ხელშეუხებელი მაფია მართავს. სახელმწიფო კომპანიების პრივატიზება უკანონოდ განხორციელდა. ამის გამო ხალხი უმუშევარია. რასაც ახლა ვხედავთ, ღარიბი და გაძარცვული მოქალაქეების აჯანყებაა. გამოსვლები ბოსნიის სხვადასხვა ქალაქში სტიქიურად დაიწყო. პროტესტის ორგანიზებასთან პოლიტიკურ პარტიებს კავშირი არ ქონიათ. 90-იანი წლების სისხლიანი კონფლიქტის შემდეგ ბოსნია-ჰერცეგოვინა მუსლიმურ, ხორვატულ და სერბულ კანტონებად არის დაყოფილი. ცენტრალური ხელისუფლება კი ეთნიკური ბალანსის პრინციპით შექმნილ რთულ სტრუქტურას ეფუძნება. Ურთიერთმდობა პარიზსა და ვაშინგტონს შორის, რომელიც ევროპელი პოლიტიკოსების საუბრების მოსმენებთან დაკავშირებულმა სკანდალმა შეარყია, ისევ აღდგა. ამის შესახებ საფრანგეთის პრეზიდენტმა ფრანსუა ოლანდმა ვაშინგტონში ბარაკ ობამასთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. ოლანდის განცხადებით, საფრანგეთის შეერთებულ შტატებთან ეკონომიკური პარტნიორობით არის დაინტერესებული და ევროკავშირსა და ამერიკას შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ მოლაპარაკებებს ხელს შეუწყობს. ეს საფრანგეთის პრეზიდენტის შეერთებულ შტატებში პირველი ვიზიტია ბოლო 20 წლის განმავლობაში. ეკონომიკური საკითხების გარდა, ობამამ და ოლანდმა სირიის კონფლიქტი, ირანის ბირთვული პრობლემა და უკრაინის კრიზისი განიხილეს. Soplios umsvilesma avtomtsarmoebelma Toyotam soplio mashtabit akhla dagmochenili kharvezis gamo 1.900.000 Toyota Prius hibridi gaizvia. Mizezi programuli kharvezia, rats mozraobis momentchi avtomobilis moulodnel gacherebas izvevs. Toyotas ganzkhadebit jerjerobit kharvezis 400 shemtkhova aghmoachines samkhret Amerikasa da Yaponiashi gaqidul modelebshi. Tumtsa problemebit gamotsveuli ubeduri shemtkhova jerar dafiksirebula. Toyota Prius hibridi masobrivat tsarmoebuli pirveli hibriduli avtomobilia, romlis popularoba tslidan tslamde izrdeba. Miukhedavat imisa, rom bolo tslebshi Toyotam kharvezis gamo bazridan 10 milionze meti avtomobili gaitsvia, is amdromde msoplios qvelaze mskhvil avtomtsarmoeblat rcheba.